1 2 3 1 2 3 ტრიალი 1 2 3 ტრიალი 1 2 3 1 2 3 1 2 3 ვაიმე ნელა კედელია რამე ხო არ მოიტეხე მზია ვაიმე რატომ მიყვირის ეს კაცი რა უნდა უსხათ რატომ ელა რა да понял я что сначала причем тут бегемот сделаю конечно да давай да сам пошел გავაგზავნეთ 1 2 3 1 2 3 მოიცა ერთ ჩუ ჟიურის მოусმნა დიახ გისმენთ ასინქრონიზდას მუკი შენ ხო აბა ქულები დიდი მადლობა ხო 7-იანი ხო ოჩახ 6-იანი ხო ქალბატონო მარინა 15 ძალიან ბევრია ბევრია 15-ით პირველზე გავდივარ და მე Range Rover-ი მინდა 14 აწიეთ რა ძალიან აი ასე დიდი მადლობა ვაიმე დიდი მადლობა ყველას ჟიურის დედას მამას მზიას დიდი მადლობა ვაიმე ხო დიახ დიდი მადლობა ჩემია უკვე მანქანა ვაიმე Range Rover დავჯდე ვაიმე დიდი მადლობა ჩიხე ბუმ ვაიმე მაგნიტოფონიც მაქვს რამე მუზონი ჩავაგდოთ give me to the baby ვაიმე ფრთხილად ვაი მომსწელდა სრიალებს ჩამეძინა და ხო არ ბოდავდი რამეს არა კარგი მზათო ართ აქ წყალს შევისხავ და დავიწყოთ რა ლას-ვეგასში გათენდა ზე ახლა ამოვიდა ვაშინგტონში შუა დღეა დაციმაც წამოვიდა ამსტერდამში ახლა 7 საათია ვიტრინაში დგანან მონიკა ჯენიფერი სამანტა გაბრიელა და ნატია ტოკიოში შუა ღამეა რობოტებსაც ეძინება სეულში ფიქრობ ეგრის თუ არა ხენი ანთა შევიგება თბილისში ახლა ტელევიზორთან ანგილსი გავეთ ყველა გამარჯობა ხამის შოუ იწყება ალბატონებო და ბატონებო ოთარ ნადიშვილი დავიწყებ ცუდი ამბებით. მომრავლდა კრიმინალური შემთხვევები დღე არ გავა, რომ არ გამოაცხადონ, რომ ვინმე ანზორ გმ და გიორგი შუმ დააყაჩაღეს მაღაზია, ან სამუელ ცმ და სტეფან ჯმ გაძარცვეს მოქალაქე ღამე. მე მინდა მივმართო საქართველოს პრეზიდენტს მიხეილ სს. და ასევე მინდა მივმართო საქართველოს პრემიერ-მინისტრს ბიძინა ის. ძალიან გთხოვთ ხალხო დასხედით, დაუძახეთ უშიშროების საბჭოს მდივანს გიგა ბ-ს და ასევე შინაგან საქმეთა მინისტრს ირაკლი ღ-ს შეიკრიბეთ, იმსჯელეთ და რამე უშველეთ ამ საქმეს. ისე ნუიზავთ, რომ ხალხს მოენატროს ედუარდ შ-ს დრო. ასეთი საშინელებები ხდება ირგვლივ, ასეთი საშინელებები ხდება, გადართავ იმედზე და ვიღაცები ცეკვავენ, რა გეცეკვებათ ხალხო? არა, მით გამაგებინა. ნამუსი არა გაქვთ, რა გეცეკვებათ? ქვეყანა თავზე გვექცევა. ცეკვის დროა ახლა? კარგი. გადავიდეთ ახლა უფრო კარგ ამბებზე. 21 დეკემბერს დედამიწა განადგურდება.
კარგი, მაიასტომებმა დაგვიბარეს, რომ ანომალური მოვლენები მომრავლდებაო. სანამ დედამიწა დაინგრებაო, აი ამ უტყვარ ნიშნებთან ერთად მომრავლდება ანომალური მოვლენები, ერთ-ერთ არხზე შევესწარი ასეთ ანომალურ მოვლენას და მოდი ერთად ვნახოთ კიდევ ერთხელ. გთხოვთ? ცოტა დილის პერიოდია, როდესაც ობიექტურად ხმა იღვიძებს ამ დროს, მაგრამ პატარა რაღაცა ნაწყვეტის წარმოდგენა შეიძლება. მაგალითად ბობი მაკფერინის ესეთი პატარა ცნობილი თემიდან პატარა ნაწყვეტი, ანუ ასე რომ ვთქვათ, თუ თქვენის ნებართვით. ხო, ძალიან საინტერესოა, მე პირადად ძალიან მაინტერესებს. Don't worry, be happy. Happy. მოკლედ, ცუდათაა საქმე ხალხო. მაგრამ რადგან ამ დროს გადართავ იმედზე და ვიღაცები ცეკვავენ. ცეკვას თავიდანებენ. ვიღაცების ხედან კიდე და აფასებენ. ოხ ეს ილეთი რა კარგად გამოგივიდა, დღეს მე შენ ცხრიანს დაგიწერ, ტურიდან ტურში იზრდები, თქვენ ალბათ ფინალამდე მიხვალთ. არსად დაგეკარგოთ. უკვე ორი თვეა, რაც საქართველოს ახალი პარლამენტი შეუდგა მუშაობას. და ჯერ მხოლოდ ერთი კანონი აქვს მიღებული, ეს სწრაფად მუშაობენ. ეს გახლავთ სექსუალური დანიშნულების პროდუქციის გაყიდვასთან დაკავშირებით კანონი. ამაზე არის დიდი მსჯელობა და კამათი, რა თქმა უნდა, აბა, დანარჩენი ყველაფერი კარგად არის ჩვენ ქვეყანაში და ამას უნდა ვიკამათოთ. მეტი რა გვაქვს საკამათო. აი ესე იგი ამბობენ, რომ არ უნდა გაიყიდოსო 50 მეტრში სკოლიდან, საბავშვო ბაღიდან და ბავშვთა თავშეყრის ადგილიდან არ უნდა გაიყიდოს სექსუალური დანიშნულების პროდუქციაო. ნუ ატყდა ერთი ამბავი, რომ პრეზერვატივი არის თუ არა სექსუალური დანიშნულების ესე ვთქვათ პროდუქცია. ზოგი ამბობს, რომ ეს არის თავდაცვის საშუალებაო, ზოგი ამბობდა, რომ ეს არის არაო, ეს არის სიამოვნების საშუალებაო. ნუ რა ვქნათო, როგორ მოვიქცეთო და შემდეგ გადაწყდა, რომ ამას მიხედავს ფინანსთა სამინისტრო. როგორ მიხედავს, ესე იგი, ფინანსთა სამინისტროდან ფინანსთა სამინისტრო გამოყოფს ორ ადამიანს, რომლებიც სწავლენ და განახორციელებენ საკონტროლო შესყიდვას. ანუ ან აფთიაქში, ან მაღაზიაში პრეზერვატივის საკონტროლო შესყიდვა და იქვე ექნებათ საკონტროლო სექსი. და ადგილზევე გაარკვევენ, ეს არის თავდაცვის საშუალება, თუ ეს არის სიამოვნების საშუალება. ასე რომ ასე რომ თუ შეხვალთ აფთიაქში ან მაღაზიაში და უცებ დაინახეთ, რომ ორ ადამიანს გაჩაღებული და გაგიჟებული სექსი აქვთ, არ გეგონოთ, რომ მათ სექსუალური აქტი აქვთ, არა, ეს არის ფინანსთა სამინისტროს ორი თანამშრომელი, რომელიც სამსახურეობრივ მოვალეობას ასრულებს. მაგრამ რადგინდა გადართავ ამ დროს იმედზე და ცეკვავენ ვიღაცები. რაღაცებთ ხალხო. რაღაცებთ გამაგებინეთ, ერთი კარგი გავაგზავნოთ. მოკლედ, ამ წუთებში ივენთ ჰოლში მიმდინარეობს სატელევიზიო წელი ჯამდება, ავლენენ საუკეთესოებს, არიგებენ პრიზებს. მოკლედ, ერთი ამბავია, მივავლინე გუჯა მაჭარაშვილი, იმიტომ რომ მაინტერესებს იქ რა ხდება, რომელიც ჩაგვერთვება ახლა ივენთ ჰოლის მიმდებარე ტერიტორიიდან. გუჯა, თუ გესმის ჩვენი, გითხარი, რომელი არხი გახდა გამარჯვებული? ჟიური დიდხანს ფიქრობდა, რომელი ტელევიზია დაეჯილდოებინა თოთა, რუსთავი რო დავაჯილდოოთ, იმედს ეწყინებაო, იმედი რო დავაჯილდოოთ, არასწორია, რადგან ტელევიზია მთელი შემოდგომა არ გადიოდა ეთერშიო, მეცხრე არხი რო დავაჯილდოოთ, მიხვდებიან, რომ ძალიან ვეტენებითო და ამიტომ წლის ტელევიზია გახდა პირველი არხიოთა. პირველი არხი, სასიამოვნოა, ბრავო. და პრიზად რა გადაეცათ? პრიზად გადაეცა 1 მილიონი ლარი, თუმცა ეს მხიარულება დიდხანს არ გაგზელებულა, რადგან სენაზე ავიდა ფინანსთა სამინისტროს ხალხი, ეს მილიონი წაართვეს და უთხრეს კიდე 2 მილიონი გაქვს ჩვენთან მოსატანიო. კარგი, საღამოს კულმინაცია რა იყო, გუჯა? ტელეკომპანია კავკასიას ფონდმა იავნანამ გადასცა საჩუქრად 4 ოთახიანი ბინა და ახლა უკვე ტელეკომპანია კავკასიას ექნება საკუთარი კერა. გუჯა, კარგი, და მე არაფერში გავიმარჯვე, არც ერთ ნომინაციაში არ გამარჯვე? კი, ოთარ, ერთ ნომინაციაში შენს გაიმარჯვე.
ვა, რა მაგარია, გილოცავთ ხალხო, გილოცავთ. გუჯა, შენც გილოცავ. დიდი მადლობა, რა ქვია ამ ნომინაციას? ნომინაციას ქვია თავის შოუში არ ვარგო და საცეკვაოდ გარბოდაო. კარგი, დიდი მადლობა, ეს იყო გუჯა მაჭარაშვილი, მე დაველაპარაკები გუჯას, რო დაბრუნდება. ჩვენ კი განვაგრძოთ ღამის შოუ. გადაცემის შემდეგი რუბრიკაა მე ვარ დეპრესიაში, თორე ამათ უკვე გადაუვლიდათ. რუბრიკის სტუმრები არიან მეგა შოუ ცეკვავენ ვარსკვლავების ერთ-ერთი ყველაზე რეიტინგული, ყველაზე საყვარელი წყვილი ჯაბა კილაძე, ჯულიანა ბარგნარი. ერთ-ერთი ყველაზე რეიტინგულიო და გამომაგდენა რანაირად. არა, ხალხო, ჩვენ კი დაგვაყენეს ერთად აუთსაიდერებში, მაგრამ თქვენ გონიათ მე გამოგაგდეთ? არა, გამივარდით ხალხო. გამივარდით. თავიდანვე ხო ვამბობდი რომ მე შენ გულშემატკივრო. კი, ამბობდი და სხვათა შორის ასრულებდი ამას ზოგიერთებისგან განსხვავებით. მაგალითად გიორგი ვარდოსანიძეს რო კითხო, აი მე ხა შენ რო გავარდე ბაბული, გავგიჟდები აფერისტი. აფერისტი. გავგიჟდები, ხო, სხვათა შორის მე მინდა უთხრა ჩვენ ტელემაყურებელს, რომ მინდოდა ასევე იგეგმებოდა, რომ სტუმრად ყოფილიყვნენ რატი წითელაძე და ანრი რაშუაშია, რატი წითელაძე და ანი ჯაჯანიძე, ხო, ეს ანრი ვერ ამოვიგდე თავიდან პირველი რომ გავარდა. მოკლედ, ანი და რატი უნდა ყოფილიყვნენ სტუმრად და ნუ ობიექტური მიზეზების და გამო ვერ მოვიდნენ, ალბათ შემდეგ გადაცემაში იმედი მაქვს რომ მოვლენ სტუმრად, ობიექტური მიზეზი არის რა, რომ თაფლის ჩაბარების გეგმას ვერ ვასრულებთო. ხო, და თანო მე ანიმ დამირეკა, რომ რატიმ დამირეკაო, რომ კუნთი გაუწყდა თურმე და ვერ გაიგეს რომელი, მაგას ხო ბევრი აქვს. ხო და კონკრეტულად. კარგი, მართალია რომ სარჩელი შეიტანეთ თქვენ სასამართლოში ცეკვავენ ვარსკვლავებიო, გაგაგდეს უსამართლოდ. მე მინდოდა შეწინააღმდეგ შემეტანა. არა, მე ვფიქრობ რომ ობიექტური იყო რაც მოხდა, იმიტომ რომ ჩემთვის მაგალითად შენ გაცლებ ძლიერი ფავორი კონკურსანტი იყავი ვიდრე მე მაგალითად. ასინქრონი და ზმუკი. ესეც მე ვარ, მოხვალ შენ აქ დაჯდები. ერთ-ერთ გადაცემაში და განახებ მე შენ ასინქრონს და ანუ შოუს აკეთებდა ოთარი. მადლობ. კარგი, ისედაც დეპრესიაში ვარ, დავანებეთ თავი დეპრესიაში ვარ. ნეტა მე გავარდნილიყავი, შენ რო გავარდი მაშინ, ეხლა გადავლილი მექნებოდა და შენ იქნებოდი დეპრესიაში. აი, ისე როგორ ხართ ხალხო? ჯული როგორ? ჯული არ ვალაპარაკოთ? უფრო მე ჯული რეკვიზიტად მოიტანეთ? არა, მე გავახმოვანებ ვეცდები. ზოგადად ესეა ხოლმე და. ხო, ვიცი, მახსოვს რეპეტიციებზე. კარგად ვარ და ძალიან მომენატრეთ. უნდა თქვა, კარგად ვარ და მომენატრეთ ეკრანზე, ცეკვებში მომენატრეთ თქვი. ძალიან მომენატრეთ ცეკვებში. ისე რა არიცი, ახლა რო ვიღებთ ხმას და ახლა რო ავიმაღლეთ ხმა, ჩემო ჯავა, იცი როდის უნდა გვეყვირა ჩვენ? ანრი რო გააგდეს. აი, მაშ ანრი კი არა, აჩიკო მეფარიძე რო გააგდეს. პირველ სეზონში. აჩიკო მაშინ უნდა გვეყვირა. მაშინ ჯულიანა და აჩიკო რო გააგდეს და ეხლა ამდენს კი ვეღარ გაგვიბედავთ. კაი. ესე იგი, მომისმინე ეხლა ეს მარჯანიშვილის თეატრის მსახიობი. ხო. რუსთაველის თეატრის სცენაზე რო გამოდიოდი. მარჯანიშვილის თეატრში ფიგუ არ დაგარქო ეს? აი ლუიშ ფიგუსავით რო გადახვედი უცებ, ხო? რა ხდებოდა? და მესროდნენ მე. რა ხდებოდა? გულშემატკივრობდნენ? კი, და სხვათა შორის ეგ კაც ხო იქ არის
ნიჟარაძე დღემდე შენურად მიდის კი, მიდის 4-ნი დარჩნენ, 4-ნი დარჩნენ. არა და მე სხვანაირად გეგმავდი ამ 4-ს. სულ სხვანაირად, მაგრამ ვინ გაცალა. აი ჯული, აჩიკოს არ ეხმიანები ხოლმე მეფარიძეს? სამწუხაროდ არა. არა? არა. რატო ის კიდე დეპრესიაშია, ხო? არ ვიცი. იმედი არა. პირველ სეზონში იცეკვე ექიმთან ერთად. მეორე სეზონში მსახიობთან. და არ შეიძლებოდა რომ დაბადნომ ყოფილიყო და ჩემთან ერთად რო გეცა. ჰა? არ გიქნება. ორი ერთში და ჩვენთან რო გეცეკვა 10 ტურს გაგატარებდი. არა. არ დამავიწყდეს ასინქრონი და ზმუკი შენ? ეს ასინქრონი და ზმუკი შენ ვისახება. კოტე ფურცელაძეს ჩემ კოტეს. მაშინ მეც ვწმინდას აქვია გოჩას იქ. უთხარ, რაც გინდა ის უთხარი. ეს რა ზმუკი შენ. ეს და ზმუკი ინგლისურად ყოფილა Carol. ეს the Carol to you. Carol man, ასე უნდა ვთქვა. ეს მაგარი, ხო და ის რა ქვია, შემოეკე შენ. იმას გივის სიხარულიძე მყავდა. გივი ხო იცი გიждდებოდა შენზე და შემოეკე რა. შემთხვევით შემოეკე, იმიტომ რომ ზირთად თავის თავს აქებდა. იმიტომ რომ როგორ იყო იცი რომ აიო თქვაო იმანოში ურო ჯაბამო სასწაულად იცეკვა ჩემ მაკილაძემ ვაჭარულიო ჩემ შოუში თქვა სასწაულათო მაგრამ მე რო ოსური ვიცეკვეო ასე გოჩა ჩერტკოებმა თქვაო რომ მე ჯაბამო გარედან იცეკვაო და გივიმო შიგნიდან იცეკვაო ანუ თავის თავს აქებდა და შენ შემოეკე ესეთი რაღაცა მოხდა კარგი დღეს რას შეგვისრულებთ მეგობრებო ვიცეკვებ აი quick steps და დავამტკიცებ რომ გაცილებით შეძეთ ცუდი მოცეკვავე ვარ ჩემო ოთარ. არ გინდა, არ და არ მოვიხსნა მიკროფონი და ნახავ თუ არ გინდა. კარგი, quick step-ი. ჯაბა კილაძე და ჯულიანა ბარგნარი. quick step-ი. დიდი მადლობა ჯაბა კილაძე, ჯულიანა ბარგნარი, არაჩვეულებრივი წყვილი, ჩემი მეგობრები, დღეს ძალიან გაგვახალისეთ. დიდი მადლობა თქვენ. გაიხარეთ.
მადლობა. გადაცემის შემდეგი რუბრიკა გახლავთ 6 ახალი და 1 ძველი ხმა. რუბრიკის სტუმრები არიან დათო ფორჩხიძე თავის გუნდთან ერთად. მოკლედ, ჯერ გითხარი, რატო მოხვედი 6 ხმასთან ერთად? მე 7 ჩვენი გუნდის წევრი, ნაძინ ზახარიანი შეუძლოდ გახლავთ, დაურეკე, ვკითხე, რატო ვერ მოდიხარო და მითხრა რომ ვირუსი დავიჭირეო და მე ვთხარი გავუშვი მალე ვირუსი, რომ იქ მოვიდეს. ვირუსი დავიჭირე და არსად არ უშვებო. ხალხი რო არ დავაბნიოთ, ეხლა თქვენ ბევრი მაყურებელი გყავთ და ბევრი გულშემატკივარი გყავთ და მართლაც მეგა პროექტია. რო არ დაიბნენ 7 არიან, მაგრამ ამ 7-დან უთხრათ რომ 2 ერთი კონკურსანტია, ხო? კი, კი. ხო? რომლები? ძმები, სექსები. ტყუპებს რო გვანან, ასე რომ არ გაგიკვირდეთ. მე არ შემშლია თვლა, ვიცი 7-მდე ყოველ შემთხვევაში. დათო, ეს პროექტი ერთდროულად მიმდინარეობს ძალიან ბევრ ქვეყანაში. რით არის გამორჩეული საქართველოს ახალი ხმა? ნუ გარდა იმისა, რომ სტეფანეც არის ჩაჭაჭყილი ჟიურში. მე ვფიქრობ, რომ იმით არის გამორჩეული, რომ ჩვენთვის ეს არის პირველი ნაბიჯი, ესეთი შოუ ჩემი აზრით არ გაკეთებულა მართლა და ამას მოწმობს ხალხის გამოხმაურება, როგორც იქნა გინევიდან ქევის რეჟიმში გადავიყვანეთ საზოგადოება. ანუ თავიდან იყო გინება? აჰა, კარგი. მაგრამ ეხლა გვაქები. ახლა გაქები. ძალიან კარგი. ისე შენ თარსი ხარ, შენ რომ მყავდი გადაცემაში, მე დამხურეს, კაი ხანი. მაშინ მე მარტო არ ვიყავი. ხო, ანუ ვის დავაბრალო? მოდი სტეფანის მაინც. მე გაწვე გარანტიას რომ ამ გადაცემის მერე აღარ დავხურე, ძალიან კარგი. მაგრამ მაინც მოდი დღეს თუ რამე მოხდა, მოდი ხალხო დღეს ყველაფერი დავაბრალოთ სტეფანეს. თუ გინდა 21 დეკემბერსაც თუ მოხდა, მაგრამ მე ვისაც გინდა იმას დააბრალე, რა მნიშვნელობა აქვს. კარგი. კიდევ მაინტერესებს, ესე ხო, თავიდან შენ გუნდში იყო 14 მონაწილე, ხო? მე ეს რინგები, ეს უბედურება 15? არა, მე ეს ხო შევთანხმდით, რომ თქვენ ერთი კონკურსანტები ხართ, ხო, ძმები, ხო, გასაგებია, ხო? და მე მინდა სოლიდარობა გამოგიცხადოთ ყველას ბავშვებო, ვინც აი ამ უგულო კაცმა გაგიშვათ და გაგაგდოთ ამ პროექტიდან. მე მაინც ვიცი რას ნიშნავს, როდესაც პროექტიდან უსამართლოდ გიშვებენ, აგდებენ და აი ასე უკვე დაქოქილი Range Rover-იდან რო ჩამოგსვავენ. მე ეს ვიცი. კარგი, რთული იყო? ძალიან. აი ბავშვებო, თქვენც ჩაერთვეთ რა, ჩაერთეთ ამ საუბარში, აი რომ მაინც ერთად იყავით, ემზადებოდით. რთული იყო, ხო, ამის ყურება, ნუ იმისთვის გადაწყვეტილების მიღება. თქვენთვის ალბათ ამის ყურება. თან ეხა who is next კაციშვილმა არ იცის, მაგრამ მაინც მაინტერესებს. რა თქმა უნდა, რთული იყო იქნა გამომდინარე, რომ ყველანი სრული პასუხი გამეცი, როგორც ესე ხო, რა თქმა უნდა, კაი ბიჭი. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ძალიან რთული იყო. იმიტომ რომ ჩვენ ყველანი მეგობრები ვართ და რთულია, ეხლა რა თქმა უნდა. არის ნერვიულო. ახლა მითხარით. დათო, როგორი მწვრთნელია. ისე გიჟია? მე ხო ისედაც იცის ყველა, რამე ახალი მოყევით. თქვენ ეს უნდა ნახოთ საფრანგეთის ნაკრებს რო გულშემატკივრობს, მაშინ როგორი გიჟია. ერთად ვიყავით რადიოში და ყვიროდა რომ ყველა ფეხბურთელსო ნაკრებისო საფრანგეთის პასპორტი უნდა წაართვაო. ну машин რაღაც გამოეხმაურა მე სარკოზი, კაი დავანებოთ ამას თავი. ზუსტად ეგრე იყო სხვათა შორის. თვითონ თუ იცის სიმღერა? არა და თუ არ ყვი. იცის კი არა ძალიან მაგრა იცის. ანუ არ ვიცი, შენ კაი მომავალი არ გაქვს ამ შეუძლებლად. მე ასე მგონია. ხუმრე ხა ეგრეც ნუ გამომიყვანე.
ცუდი გოგოს. დათო ძალიან კარგი მწვრთნელია და დათო ძალიან კარგი მომღერალია. არა, სრული პასუხები შენ გამოგდის ყველაზე კარგი. ყველას ესე გვეხმარება ხოლმე და უფრო აწიე ხოლმე. უფრო აწიე ხოლმე, მეც არაფერს არ ამბობს. ასე როცა უყურებ ამ შოუს, ბატონო დავით, ბატონობით მოგმართავ, ხო შეიძლება? როდესაც უყურებ ამ თქვენ შოუს, ხო, მოდის Facebook-იდან ეს პოსტები, ხო და სულ დადებითი და გამიკვირდა საქართველოში ამდენი დადებითი არ არსებობს. არ არსებობს, იმიტომ რომ ხო იცი საქართველოში ყველაზე მაგრა ვილანძღებით ქართველები და დამაინტერესა და მართლა შევედი Facebook-ზე რაღაცები ამოვიწერე Facebook-იდან. ხო, და ანუ სინამდვილეში ვინ რას წერს ესე იგი, ახალი ხმა, ეს არის წივილ-კივილისა და ჩხავილის რინგი. ეს ალბათ ახალი მიმართულებაა საქართველოში, ვაი საწოდავო საქართველოს, საით მიექანები. ნირვანა 77 ეს ვინც დაპოსტა. შემდეგ სხვა პოსტებიც არის. რატომ არ ექცევა ყურადღება ტექსტებს? გრძნობას, არ არსებობს ინდივიდუალიზმი. სრული უარყოფა ქართული მელოდიების, არაკომპეტენტური მწვრთნელები და ჟიური, საცოდავი ბავშვები. ეს არის კატასტროფა. ამას ჯეოსტარი 1000 თავი ჯობდა მარინა ბერიძე. შემდეგ ეგეთი ნამღერის დედაც ამის გადაყვანას რა აზრი ჰქონდა საერთოდ ბლიად. შემდეგ რა გამღერებთ თქვენ საცოდავებო ბენზინი გაიაფთა თუ დენი? რაღა ჩხეიძის გუნდი და რაღა თემურ ქეცბაიასი, ესეთი პოსტიც არის. და ერთი პოსტია ძალიან მომწონს, რაც ტატიშვილი გააგდეს ცეკვებიდან საერთოდ აღარ ვუყურებ იმედს. კარგი. ნუ კიდე იყო რაღაცეები, მაგრამ ახლა ყველაფერს ეთერში ვერ იტყვი, ხო? შემდეგი ტურისთვის რას გვიმზადებთ, დათო? ჩემი აზრით, ჯობია რომ ნახონ. წინასწარ მაინც ნუვიხო. ხო, მაგრამ ვფიქრობ, რომ თრილერი იქნება? კი. ანუ შენ გამხდარი რო ხარ ატყობ და დანევროზებული, არც მანამდე გაკლდა, მაგრამ დანევროზებული რო ხარ მართლა და ყოველდღე რო ახალი შენი უსაყვარლესი და უშუალოდ აღსაზრდელი თუ აღზრდილი და მეგობარი გაკლდება, რთულია. თრილერი იქნება. თავარია რომ ჩემთვის აი პირველ აი მე კომენტარში ერთ-ერთი კომენტარი იყო. დიახ, რომელი მოგეწონდა? ბლიადით რომ თავდებოდა? სუსუ პირველი. ჩემთვის იყო თავარი პრიორიტეტი რომ ყველაზე ნაკლებად შემხებოდა მე ეგ განცხადება კივილ-წივილის და ჩხავილის შესახებ და ვფიქრობ რომ ასე თუ ისე გავართვი თავი და შენ ახლა ნუი დაიტვირთები ეს იუმორისტული შოუა დანარჩენი მაი ასათიანთან შეგიძლია თავარი ის არის რომ ბავშვი ჩემ არცეთ მონაწილეს არ ქონდეს იმის განცდა რომ ვერ წარმოაჩინა თავის შესაძლებლობები აი ეს არის ჩემთვის თავარი და თვითონ მუშაობ ესეთი პექილი ვარ მე. კი, კაი ბიჭია, დასო ფორჩხიძეს კაი ბიჭია. რასერჩი? კარგი, დღეს რა შეგვისურვია? დღეს რაღაც აი ესე უცებ ექსპრომტად მოვიფიქრეთ და თან ვიცეკვე. ანუ არა იმას, რაც ლაივზე. ანუ სპეციალურად ღამის შოუსთვის მოფიქრებული. ეს ჩვენთვის არის. რისკავთ, იმიტომ რომ ეს არასოდეს არ გავიკეთებია. რასაც ახლა გავაკეთებთ. ერთად დავუკრავთ, ვიმღერებთ და ყველაფერს ერთად გავაკეთებთ. აბა ნახოთ რა გამოგვივა. Mama just killed a man. Put my gun against his head. Put my trigger, now he is dead. Mama, love has just begun, but now you're gone.
გააგდე ახლა ვინმე აქედან. არ ვიცი, დათო მეწოდება ძალიან. დიდი მადლობა დათო ფოჩკიძეს და მის გუნდს. გადაცემის შემდეგი რუბრიკა გახლავთ დამთავრდა. ესეთი რუბრიკა გვაქვს და იუმორინას ერთ-ერთი ყველაზე ნათელი სახე დავით როსტომაშვილი მყავს სტუმრად. იცი შენ ხარ რომ ჩაჩაჩას მოძრაობა გააკეთე? თუ შემთხვევით გამოგივიდა? არა, ხო გიყურებდი ხოლმე ტელევიზორს. ამ ჩემით ისწავლეთ ეგ. რას ლაპარაკობ, თითემია გაფუჭებული ტელეფონზე მესეჯების გზავნე. ოჰო, განსაკუთრებით ბოლო ტურში გამოჩნდა ეს. ზარები იკარგებოდა ეთქვა ხო? საადღაცა მიდიოდა ეს ზარები. როგორ ხარ? როგორ მითხარი ახლა როგორ ჩაიარა იუმორინამ? დამთავრდა და პირდაპირ აქ მოხვედი და მაინტერესებს ოჯახი როგორ მიიღო როსტომაშვილების ოჯახი? სასწაული ბატიცემულო დაინგრა დარბაზი, მინდა გითხრათ. ძალიან წარმატებით გავიდა ესეთი, ბატონ ჯემალს აქვს ხოლმე ესეთი დებიუტები. პირველად მე ვიყავი დებიუტანტი, რომ გამოვედი ავტოპრეზენტაციით. მე მეორე დებიუტი იყო და ეხლა დებიუტი იყო როსტომაშვილების ოჯახი და სხვათა შორის კარგად მიიღო მაყურებელმა, დიდი მადლობა. გაიხარეთ, ჩემო კარგო. მადლიანი კაცი ხარ. აჰა, მადლიანი კაცი, მინდა გითხრა, როგორი მადლიანი სახარ, ისეთი მადლიანი საქმე გავაკეთე ეხლა. დიღომში საერთოდ გამოდივარ ხოლმე, იშვიათად საქმე თუ არა მაქვს, მაინც და მაინც არ გამოდივარ, იმიტომ რომ ისანი ორთაჭალა მიყვარს, აი მუბნელები ხმაო და. აჰა, გასაგებია. დარეკილი მქონდა, მე უთხარ მაინც გამოსასვლელი ვარ, მე და სისხლის ბანკში ახლა სისხლი ჩავაბარე. აჰა. ლეიკემი დაავადებული ბავშვებისთვის და მინდა სხვებსაც მოუწოდო, ვინც დიღომში მოხდებით. მოგიწოდებთ ყველას. მიხვიდეთ? არ არის აუცილებელი შემთხვევით მოხვედრა დიღომში სპეციალურადაც შეიძლება. მოხდა? მოვიდიხარ და გამოდივარ ხოლმე სპეციალურადაც კი, მაგრამ შემთხვევით მაინც თუ მოვხვდები. მართლა ძალიან დიდი საქმეა და ყველა იმ ადამიანს აპლოდისმენტი, ვინც სისხლს აბარებს და აი ამ ბავშვებს ეხმარება. ხო, კიდევ ის დამავიწყდა, რომ მომელოცა გოგო გაგითხოვებია? კი, დიდი მადლობა გაიხარე. მალე ბაბუა გახდები. ბაბუა არა, პაპა გენაცვალე. პაპა გენაცვალე. ბაბუა იქეთ მაიკით. ბაბუა იქით მაიკით, საით? დასავლეთში, ტუნელს იქეთ. ტუნელს იქით, ხო. ო, გვირაბს იქეთ. ანუ ბაბუა მე არასწორად ვთქვი და ტუნელი სწორი ქართულია, ხო? კი. ხო გამოვასწორე მე, უცმა. გვირაბს იქით. მომისმინე. ერთი პერიოდი რო გირეკავდი და ლონდონში რო იყავი თურმე. წასული ოლიმპიადაზეც იყავი, ხო? ოლიმპიადაზეც გახსნას დავესწარი, ფეერვერკები მიყვარს ძალიან. მაგისტრის ოლიმპიადაზე წახვედი კაცო? არა, მაინც იქ ვიყავი და. და ფეერვერკების გამო წახვედი ოლიმპიადის გახსნაზე, თორემ მეტი რა ხდება. ლამაზი იყო. გავხსენდა წამოვიდა, ჩავაბარე ჩვენებს გახსნილი ოლიმპიადა, წამოვიდა ლონდონზე გამახსენდა. ეხლა ჩვენი ემიგრანტების ამბავი მოგეხსენებათ, რომ ჩავდივარ, რა ფერხა დათო ეკ ქუთაისლებიანი ბევრი ძალიან. ლონდონში. კი, სასწაული, ხო? რა ფერხა, უჯ დათო რა ხდება, იქანა რაი, ახალი და იგი და ჩვენი მეგობარი არის. დამპატიჟა სახშოჩა გადაპატიჟ გადმოპატიჟება არის ხოლმე და მისაღები სადაც არის ზალა, საწოლი უდგას რა, ზალას ეძახი. აჰა. ეგიო ჩემი საწოლი ახანაო და რა ვქნაო ბავშვები ეგენია და მე ახანამ ძინავსო და მე შეუბერეთ პატარა დავლეთ და შემოდა თოია იმდენი მაქვს ზალაში ნაძინები რომ ოქტების პალიდან გამასვენებენ. ისე აი ხანი იყავი შენ წასული ლონდონში და ვიცი რომ ბევრი რაღაცა მოგენატრებოდა აქ თბილისური სიტუაცია და მე ვიცი ყველაზე მეტად შენ რა გენატრებოდა. აბას თქვი. ხოშიდოა. ნაგირე გასა. აბას თქვი. ლონდონში რო იყავი პროფილი გენატრებოდა. არა, ქართული სატელიტური ანტენები აქვს და ვახვევდი და უყურებდი ხოლმე. მაცივარზე მისაწებებელი ჩამომიტანე. კი. მე რომ მაცივარი არა მაქვს.
ასეთი პაროდია. მოგიზადეთ. ეხლა გეტყვი რატო დიდი მადლობა არ არის საჭირო ასეთი აპლოდისმენტები, დიდი მადლობა. გაიხარე, ჩაგეთვალა. მე კიდე შემეშიდე, მეთქი ლონდონში დიდხანს იყავიო და მამიც უცქდი. ეს მომწონს. სართიჭალა არის ოფელი ესეთ შემოკარგო. მაგას მოვასწრებთ კიდე მაგის. სართიჭალა, კი. ხო და ჩემი სიდეციმამრი ცხოვრობერა და ახლოშია და ისე მიყვარს ხომ. ბრუნ გავარდა 15 წუთში იქ არის იქეიფა ჩავოვიდა. დაბატიჟებული ხარ. ისე მართლა მოკეიფე კაცი ხა კეიფ რა ხანახსენე. რამდენლიტრს ვაო ღვინოს? გააჩინე საზოგადოებას და გააჩინე ღვინოს. ნუ კარგ ღვინოს, კარგ საზოგადოებაში. კარგ ღვინოს 5 ლიტრა, 6 litrას კაფე. 6 litrა. 6 litrა. ეგ ქალაქში ტრასაზე? ტრასაზე გააჩინე მანქანის სიჩქარეს. აჰა, გასაგებია. კი ბატონო. სად გაჩერდები? სად ჩაუხვე? სად ჩაუხვე? კარგი. გზაში მყავს მამინდა იქ შევხო ხოლმე, მე ვიზა იქე და ეს სანამ ჩავხომეთ 3 ლიტრი და მოკლედ ეკონომიური არ ახარ. არა, ჩემთვინა ვარ. ხო და სარტიჭალაზე საუბრობ. სარჭალელი არის ესეთი მუძღვარი არის რა და ყინწვიში მსახურობს. ხო და სვანებმა დაპატიჟეს რომ სახელი გვაქვს, კაროჩეო საკურთხეველიო რა და გიკურთხეო რა. ნუ უკურთხა სახლი რაზე ეტყოდა ხა უარ და გაიშალა პურმარილი და შუა კეიფში არიან და უყურებს ახლა ეს კაროჩე და მამა რა გვარის კაცი ბძანდებიო ითხრა და ამანუთრა დიდი ივანე კოტორაშვილის შთამომავალი ვარო. შენ გენაცვალე კაფიანიძეს ნათესავი ყოფილიყარო. ვასილი, ახლა ეს თემა ჩამოვარდე. შენ ხარ ადამიანი, რომელმაც მე მგონი მსოფლიოში ყველაზე მეტი ანეკდოტი იცის. რა ვიცი. მე ასე მგონია. ახლა ესეთ ექსპერიმენტი რო ჩავატარო, ნახე. მე ბავშვობაში რო თამაშობდით, გახსოვს ქალაქობანა იყო თუ რა იყო. ასე მე ქალაქობანაზე გამახსენდა, ხო იცი? ხო. სვანები თამაშობენ ქალაქობანაზე, ის პერიოდია რა და ქალაქის სზეო და სტუთქალაქი. აგრძელი ვიდიება ექსპერიმენტი. გუფის გაუხარდა, ხშირად დადიოდა ხოლმე სტუთქალაქებში. გაუხარდა. ექსპერიმენტი, აი ეს ჩამოყრი, მე ხა შენ სტოპ მითხარი და ამბანს, ქართულ ამბანს ჩამოყრი, სტოპ თქვი შენ და რა ასოზეც გავჩერდებით, აბა თუ იმაზე თუ დაიწყებ ანეკდოტს. აზარი არა. მოსულა? ჩემი ნება არ არის, მიდი. კარგი. ექსპერიმენტი, აი ეს ჩამოყრი, მე ხა შენ სტოპ მითხარი და ამბანს, ქართულ ამბანს ჩამოყრი, სტოპ თქვი შენ და რა ასოზეც გავჩერდებით, აბა თუ იმაზე თუ დაიწყებ ანეკდოტს. აზარი არა. მოსულა? ჩემი ნება არ არის, მიდი. კარგი. მოიცა ადამიანო, წავიდა. სტოპ. A, B, G, D, E, V. ესე იგი, ვაკელეზის ტაქში. მაგარ კაიფში არის რა, მაგარ კაიფშია და მაშინ ორ მხრივი იყო ფილარმონიასთან, სამხრივი არ იყო და კაიხე და მაგარი გოგო დგას რა და მეუჩერე რა დედას. ეს ჩაუწია 24 დესტები იყო. და ეს გოგოთან ვაკე იზახტა ესე რა და აო გოგონი თიკაქვია არა ავალიკან გერქმევა არა ეკა არა მაკა არა აუ რა ქვია თო ზევინარი ადგმურათა ხა კარგი გამოგდი ექსპერიმენტი წავედი Stop. E V Z T I K L. Hello, მე ნადირთა მეფეა ჯიგარ. დღეში არის უწესრიგობა, დიდი უწესრიგობა. შეკრიბა ნადირები და ხეცებიც. უთხრა რომ ერთი კვირის შემდეგ ჩამოვილიო ფიტოსანიტარული კომისია მეყოლებაო. აი, პროსტო უკაცრავად. უბრალოდო. არა, რატო პროსტო? თვება სიტუაციები. ყეში მოსულა. თვება სიტუაციები მეთქი. ხო და რომ ნახო ერთი ნაგავი ან რამე ისეთიო რო. არ ეკადრებოდეს დღეს, დედა არ აკავთო უთხრა და ჩამო ერთი კვირის მერე სისუფთავე იდეალური, არსად მონაგვიანებული, არსად არაფერი ისეთი. ნაკნავი და გაიხედა რაღაცა და დღე არის და უყურებს თვალები დაკარკული. ვა, დღე ბუს რა უნდა ხე, ბუკერა ბეღურა ვარ, ერთი კვირა ტუალეტში არ ყოფილი ვარ.
ორიც გავაკეთოთ. 5 იყოს მე რა მენაღლები. წავიდა. მიდი. სტოპ მეთქი. რა სახარებას? T. ვითვლი რა? A B G D E B Z T. T ბიჭო. T. ხო არ გაიჭედე. თელაველი. თელაველი და გურჯაანელი რო ზმაკაცები იყვნენ, ეგეთი ამბავი ისტორიაში არ არსებობს. მაგრამ აი წეღანი იუმორინაში მოუყევი და მოგიყვები რა. აჰა. თელაველთან მივიდა რაღაც ტიპი რა და ეუბნება. გინდათ გესაუბროთ ჭეშმარიტ ღმერთზე? ადგილზე სადაც ერთად წოვენ გელი და კრავი. გელი და კრავი. ლომი და ირემი. სადაც ერთად ქეიფობენ გურჯაანი და თელაველი. ჰოპ! ეხლა შენი ყველა ყისას მიირთმე ვაფერისტი ხარკაცი რა. ეგეთი რამეები ხდება ბარკო საბოთხეში და იუმორინაში, რომ ისოდე ერთად ვიდექით თელაველი, გურჯაანი და საგარეჯოელი. წეღან სცენაზე. მიდი. ერთი თელაველი პაციენტი მყავს მე. კაი კაცია, ზურა. შენ ასწრებ ექიმობას კიდე? კი. თელაველებთან ძირითადად რა. კაი ხალხია. ხო და? იმან მითხრა ახლა თელაველის და გურჯაანელის ის ახსენე რა, მეგობრობა. აიო გოდერძი მახარაშვილსო, იქ რო ეთქვაო ბერლინშიო რო გურჯაანელი კი არა თელაველი ვარო, ის ფაშისტიც არის როდაო. 100%-იანია. ის კი არა პუტინთან მისურან ომის შემდეგ და უთქვეს გავიგეთო ცხინვალის აღდგენაში თელაველი მისურან. დიდ ფულს ხარჯავო და ხო უთქვია, რათა ხარჯავ ფულს წამონახე როგორ ყვავის გურჯაანი, ბაშ გაგიცვლით. შენ როგორ არის ხა ეს განცხადებები რო არის რაღაცები ხსნი ჯადოს მკერდზე ხელის მოსმით შენ როგორ არის კურნავ რაღაც პირილებს ცეკვით და ეგეთი რაღაცებია რას გადაეკიდე ამ ცეკვას ახლა მართლა მე რას გადავეკიდე ფურცელაზე გადაეკიდე შენ არა მე ცეკვით არ მე ვარ სერიოზული ექიმი დიაგნოზს ვსვავ სერიოზულად კომპიუტერული ტომოგრაფიის აპარატი ვიცით მე ნამყოფი არანაირი კარტი არანაირი ახლობელი მყავდა მოყვანილი კი მახსოვს ახლობელი ას ჩემთან ახლობლები დადიან სულ კარგი. იმიტომ ახლა ესე გავხდარი. ერთიც გავაკეთოთ. ერთიც გავაკეთოთ. წავედი. ცოტა გავიდეთ ღრმად. სტოპ. იცი მანდამდე ამბანი. ეს ოხერი. ოთარა დაპატიჟეს ცეკვებში, ასე უნდა დაიწყო. აი ეს მომწონს რა ორაგუტანგი რო ნახა ზოოპარკში ბალღმა და უყურებს ეგრე მამიო ადრე მაგ მოყურე მამი რა თააქო ეგეთი დიდი ცხვირის ნესტოებიო იმიტომ რომ სქელი თითები აქო აზერბაიჯანელი რომ მივიდა ექიმთან იცი? არა, მოვიყევი, ეს უკვე სტომატოლოგთან. სტომატოლოგთან მივიდა, სტომატოლოგთან რა და ეხა იქ რუსულის აქცენტი სხვა აქვს იმათ, ხო იცი და? დასო სტომატოლოგმა სკამზე პირი გაუხსნა, ჩუჩახი და ყველა კბილი აქვს ოქროს ჩასმული. და რა სერჩიო უთხრა რა? А нет, просто сигнализация хочу поставить. გავაგრძელო მოყოლები რაღაცები? გაგრძელები. გაგრძელე. არ დამავიწყდეს რაღაცები, ხო ვიცი ხოლმე, ჩაწერა ვიცი ხოლმე, არ დამავიწყდეს. აჰა. სიდედრის ჯვარი აქაურობას, კაც სიდედრის დაგრძელვა აქვს. კახელს და რა თქმა უნდა, ძმაკაცები მივიდნენ, აბა ამბავია ერთი მეორე, რა მოვიდა მაგსაწყალს ახალგაზრდა ქალი იყო. ვიცი ბიჭო, სოკო ჭამა და თვალები რა თქ ჩალურჯებული, არა ჭამდაო. არა ჭამდა შეთეა მომავალი სიდედრი ხარ შენ სხვა მიხო მაიტა წამოო რა თოხნაში ჯერ არა შენ დედამთილი ხარ მომავალი ბოდიში მაგრამ ისინი ჭამენ ხოლმე სოკოებს დიახ გისმენთ მიხო წამო თოხნაში მამეხმარეო რასაო ბიჭო არის ცირო ზარმაციო მე რა წამო მამეხმარეო ბიჭო ეგეთი ზარმაცი ვარ ცხონებულ მამაჩემ საფლავი და ბათინკები უჩას იმით ვინ არ მიმიყრია მიწვა შენ თოხნაში მოგეხმარებიო კინა დავთარ ჩავიხედო? დავიხედე.
ჩაიგე დავთარი. მე აღარ ჩამოგიყრე ასოებს მაშინ. არა, მაგაც დავთარი. დავთრით ხარ კაცო. აუ, ორამტოლა დავთარი მაგ. ნახე თან თავმჯდომარეობა აქვს, ნახე. მიდიება? ანუ რაღაცა 41 დავინახე. ესე თქვი, ხო? 41-ზე გამახსენდა, დაიცადე. მინდა გითხრათ ჩემო ძვირფასებო, ხა ისტორიული ფაქტია ტელევიზიით გადმოსცეს, რომ გაერთიანებულ ემირატებს შეუსწრო 41 წელი და ეგ დაინგრა იქავრობა ეს ფეერვერკები ხო მიყვარს მე. ხო და ნუ მთელი ეს დუბაი და მთელი საემირო ზეიმობდა და აქედან ხო ჩადიან ჩვენი ქართველი მოვაჭრეები დუბაიში იყიდიან, ჩამოდიან, რო ჩავიდნენ ახლა ზუსტად ის პერიოდი ფეერვერკები ანგრევს იქავრობას და 41 ნომერი ანათებს ყველგან ნომერი კერ ციფრი რა. მალათიც ივანიშვილს ახაც გაუმარჯვიაო. ორი დაქალი შეხვდა ერთმანეთს, კაი ხნის უნახავები არიან რა. კარგა ხნის უნახავები არიან და როგორ ახარ მიიკითხეს, მოიკითხეს, არა მიშას, გავიგე გათხოვილ ხარო, კი გავთხოვდიო. ვაიმე როგორი ხვარი ყავს, გოზინაყივითო. ტკბილიაო, არა, მარტოს ახალ წელსავ ხედავ ხოლმეო. ცუდიო? არა, ვეღარ ვიცინი უბრალოდ, და ესეთი იმის მერე რა გაგაცინებ შენ რა შეფურცელაზე გიქნა. კარგი, გეგმები მითხარი რა გაქვს? გეგმები მაქვს, ეხლა უფროსათა ვარ ძმაო. ოჯახში. ხო და რა ვიცი, ვცდილობ რომ აღარ მინდა რა ეს ძალოვანი სტრუქტურები დავიღალე. კერძო სექტორში მინდა ბედი მოვსინჯო. აი ახლა ახალი პროექტი წამოვა, იქნებ მეც ვიცეკო. მომავალ სეზონში. ჯერ გახტომას ვიწყებ ჯერ. კი, ნელ-ნელა შენ დაკლებული გაქვს. თან ცეკვის მონაცემები ნამდვილად გაქვს ახლა აქ რო შემოხვედი და ჩაჩაჩას ორმაგი ლოქსტეპი თუ რაღაც ზმუკი გააკეთე. არაჩვეულებრივად გამოგივიდა. კარგი, რეალურად რა გეგმები გაქვს მითხარი? ბიზნესი წყებ თუ რამე არ ვიცი, ნახოთ რა, ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით მიყვანე რა. კი, კარგი ხალხი ხო ის ყველგან ჭირდება. კი. ნახოთ, ბეც მოვსინჯავ კერძო სექტორში, ამდენი ხანი ახლა სცენა, სამხრეები. ხო, და ახლა ნახოთ რა. ხალხო, თუ ვინმეს გინდათ უფროსი. რო უყურებთ ამ გადაცემას, დაიზახეთ, არ მიყვარს ეს მოადგილებობა და რაღაც უფროსობა მირჩევნია რა. კარგი, შენ გაიხარე. მოგლეთ ხალხო, დღეს ყავდა სტუმრად უფროსი, მოწოდებით უფროსი, არ აქვს უშუალობა რისი. არ აქვს უშუალობა. უფროსი. ის არა. ეს აკეთა უფროსი. კარგი უფროსი. ის რა გვინდა? კარგი უფროსი. დათო როსტომაშვილი იყო. რა უნდა მოყოს? მოყევი. არა უნდა მოყო ის. ვერ მოითმინე. მოყევი. კარგი. ვერ მოითმინე, კულტურულად მოყევი რა, ვქნა კახელი ვარ, იტყვე მე არაფერი არ იყო კახურიო იქაო და ვიტყვი რა. კარგი. კახელები აღარ მოგეხსენებათ, მოკეიფე ხალხი ვართ კაცო, რომ შეიკრიბებიან ხოლმე, აგინდა არგინდა ჩამოვარდება პოლიტიკაზე საუბარი რა. კიდე. ერთხელაც რო შეიკრიბნენ ეგრეს თქვეს რომ აიტაო რა, ამ პოლიტიკაზე აღარ ვილაპარაკოთ კაცო. რამდენი პოლიტიკაზე დავიწყეთ ლაპარაკი, იმდენი სუფრად შეგვეშალაო. მანაზე ვილაპარაკოთ. ცოტა ამაღლებულ თემებზეო რა. ამაღლებული რომელიაო? აი მაგალითად შამა აგდეო უთხრეს თემაო კაცო. აი მაგალითად რა არის დედამიწის ზურგზე ყველაზე სწრაფიო. კარგი თემაო, მე ეწონათ. აბა შალავ შენ დაიწყეო შალიკოს უთხრეს. შალამა თქვა ჩემის აზრით ყველაზე სწრაფი დედამიწის ზურგზე მზის ხივიაო. რათო? აგეს სხვა პლანეტაზე მოდის აქანათებს როგორია, მაგარიაო, მე ეწონათ. ვალავ შენ რა სიტყვი ვალიკოს აკითხე. ვალიკო თქვა ჩემის აზრით ყველაზე სწრაფი დედამიწის ზურგზე ხმიბგერაო. რათო? იტყვა გაგაგონები როგორია, მაგარიაო. აბა თედო შენ რა სიტყვიო? თედო თქვა ჩემის აზრით ყველაზე სწრაფი ენერგიაო, ელექტრო. რათო? აქ მეჭერი კითება როგორ მაგარია. უთხრე შეიძლება მიხო ცეტიანთი რა. შენ რა სიტყვი მიხო კითხე. ჩემის აზრით დედამიწის ზურგზე ყველაზე სწრაფი ფაღარათიაო. საიდან მოიტანე შეკეთილ ზაღლო შენო. აღა საიდან მოიტანე დღე კუჭა მეშალა, ვერ ჩუქიათია მოვასწარ, ვერ ცხმია მოგება იგრე ჩავისვარეო. დავიძახე. ვერ ჩუქიავანტე. ვერ ცხმია მოგება მოვასწარო. ეს იყო
დათო როსტომაშვილი, დიდი მადლობა, დიდი მადლობა. დაიცა, ამით ხარ დავამთავრეთ, არა. რითი? ამით ვარ და ფეხზე დავდგარი მოყევი ერთი. ფეხზე გომელა უნდა მოვყვერთ ვარიანტი. მოყევი. სტუდქალაქზე გამახსენდა ის პერიოდია სტუდქალაქში რო ცხოვრობენ სვანები და ბიძაშვილი ჩამოუვიდა სტუმრად რა, მესტიიდან და გადმოიხედა აივნიდან და მანქანას რეცხავს, მაგრამ ეგეთ რეცხვა პირველად ნახა ნომრიდან აპრიალებს. რას აკეთება უთხრა აქედან გადაძახასიო. რას ვაიკეთებ ვერ ხედავ მანქანას რეცხავ? კი მაგრამ ბიჭო ნომრიდან ვინ იწყებს მანქანა კრიშიდან უნდა გარეცხო კაროჩეო რა. თუ ზმაღარ ერთი წლისა კვირის უკანას დავიწყე კრიშიდან რეცხვა და ნომერზე რომ მივედი სხვისი გამოდგაო. დათო როსტომაშვილი, დიდი მადლობა. დიდი მადლობა. გადაცემის შემდეგი რუბრიკა გახლავთ, ისევ ის ბიჭები, ოღონდ აღარც ხუჭუჭები, აღარც პატარები. ანსამბლი ორერა. შორის პირველი ქართული კლიპი გადაიღო ორერამ 67 წელს. რა კლიპი იყო ეს? სად გადაიღეთ და რა ხდებოდა? ორერა სრულისრით ფილმი. ფილმიანად გამოვიდა კლიპი. გამოვიდა მთლიანად კლიპი. 67-ში. დიახ. 69-ში დამთავრდა გადაღება და დაიწყო 67-ში. 2 წელი იღებდნენ ამ ფილმს. რა ხდებოდა ამ გადაღებების დროს? ესე იგი მოგზაურობა იყო გემით შოთა რუსთაველით, პოვალით. დიახ. ამ გემზე იმყოფებოდნენ ინგლისელი, ამერიკელი, ევროპელი გზაურები და ლონდონიდან იმამდე სიდნეემდე აი მთელი წრე დაგვერტყა და ამდე ჩვენ პარალელურად გადაღებები ქონდა გემზე, სადაც გავჩერდებოდით. ლას პალმასი იყო პირველი გაჩერება, საუთჰემპტონი იყო ლონდონში გაჩერება და ავსტრალიამდე მე შევუჩერებლი 3 თვე მივცურავდით. ძალიან საინტერესო იყო. ზალ კაკაბაძე რეჟისორი ამ ფილმის 3 თვე ისე გავიდა, სულ ზაფხულში ვიყავით. აი ეს თევზები რომ ფრინავი თევზები, ყოველ დღე იმათ უყურებდით და ვტკბებოდით. ამ სილამურით. კარგი იყო, რას რა გინდა? სულ ზაფხული, ფრინავი თევზები, მეც წავიდოდი ასე 2 წლით სადმე. დიდი სიამოვნებით. არაჩვეულებრივი. ხო, რა მაინტერესებს კიდე, რომ ბევრი ლაპარაკია ხა ამ კვირაში, რომ რუსეთთანო უნდა დათფესო ურთიერთობებიო. აი თქვენ რას ფიქრობთ, ეს დროული ინიციატივაა თუ რაღა დროს თქვენი რუსი ქალებია? არა. ეს პრობლემა არ არის, რა თქმა უნდა, მაგრამ ერთი რამ არის, რომ ახლა უნდა და მოსკოვს ჩვენი იუბილე ჩაეტარებინა მოსკოვში. ხო და რაღაც ხარვეზების გამო ვერ მოხერხდა. ხო და ახლა ხო ვიზების ამბავი და ახლა აი მოლაპარაკება რო იქნება, ხო ალბათ იმედია რაღაცა გათბება ის სიტუაცია და ალბათ მარტში ქართული ღვინო და ორერა დაუბრუნდება რუსულ ბაზარს. რუსულ ბაზარს. იმედია რომ ალბათ რა ვიცი, ყველაფერი დაუბრუნდება და დროა უკვე რა მე მგონი. დიდი პაუზა ქონდა ჩვენ 90-იანი წლების მერე და 96-ში ჩავედით. ხო და ერთ-ერთი ჩვენგანი რეკავს ახლა ამოიღო ბლოკნოტი და ურეკავს ქალბატონ გალიას. ხო და აი ნახეთ, აი გადმოგხედა. ალო, იქიდან ბავშვის ხმა. Пожалуйста, Галину. Бабушка давно умерла.
ეხლა უფრო ბევრი ხართ უფრო თუ შეიძლება რომ გავაცნოთ ჩვენ ტელემაყურებელს ეს არაჩვეულებრივი ხალხი ბატონი გენო ნუ ბატონ გენოზე არა მაქვს საუბარი ეხლა ბატონი გენო და ფრენკ სინატრა თელმო მსოფლიო მიცის თემურა ჩვენი დაუბერებელი და ყოველთვის ახალგაზრდა აი ახალგაზრდა ბიჭები ჩვენი აქედან დავიწყოთ გიორგი ციკლაური ზურიკო მირზიაშვილი ჩვენი მუსიკალური ხელმძღვანელი გია ძიძიგური და დავით მაღლაკელიძე აი რამე ახალი ხო არ იგეგმება ახალი რა იგეგმება ესე იგი ჩვენ ან პროგრამა ახალი ან კონცერტი სამი პროგრამა მაგრამ არ ვღალატოთ იმ ძველ სიმღერებსაც რა თქმა უნდა და ის ყოველთვის პროგრამაშია და აი თემურის თქმის არ იყოს სამი პროგრამა გვაქვს ესე იგი საქართველოსთვის, რუსეთისთვის, SNG-ისთვის და ამერიკა და გააჩნია ვის ხელში ჩავარდებით բոլოს. რა თქმა უნდა. ყველაფრისთვის მზად არის ანსამბლი ორი რა. აი ეს ბევრს დაადიოდით, ბევრს მოგზაურობდით. ხო? და მაშინ ესეთი ვიცოდით ჩვენ რომ აყოლებდნენ ხოლმე KGB-ს აგენტებსო. ხო? აი იცოდით ხოლმე ვინ იყო KGB-ს აგენტი? ან ანსამბლში ხო არ ყავდათ KGB-ს აგენტი? მე მაინტერესებს ახლა გეტყვით ერთ რამეს. მე სულ მაინტერესებს ცეკვავენ ვარსკვლავებში ვინ იყო KGB-ს აგენტი და ჩემი გათვლით ალბათ ის იყო ვინც ცეკვა არ იცოდა და დიდი ხანი არ გააგდეს. საინტერესოა ხო და აი თქვენთან მაგალითად როგორ არეგულირებდით ამას? არა ჩვენ ვიცოდით ვინც იყო. აჰა ხო და ჩვენთან სიამოვნებით ესე იგი ძალიან დიდი ურთიერთობა ჰქონდა იმიტომ ბიჭებმა ენები რაღაცა ყველაფერი ვიცოდი და ჩვენთან ჰქონდა კავშირი მაგრამ ჩვენ ერთი ხერხი ვიხმარეთ და ძალიან უყვარდათ ყველას არაყი ეგრეთ წოდებული დავათრობდი და თავისუფლები ვიყავით მერე და სადაც გინდა და დავდიოდი და მივდიოდით მოვდიოდით ასე რომ დათრობით გვარდებოდა ეს პრობლემა. კი და დიახ, ისე გამთიშული იყო. მოსკოვიდან იყვნენ ძირითადად ამხანაგები. დიახ. ხო და ისრაელში როგორც კი ფეხი დავადგეთ 86-ში საბჭოთა კავშირი იყო ჯერ კიდევ, როცა ესე იგი მოხდა საგარეო საქმეთა მინისტრის ედუარ შევარდნაძის და შიმონ პერესის პრეზიდენტის პრემიერ-მინისტრის ისრაელის კულტურულ ტურისტული გაცვლა და ქართულმა დიასპორამ ჩვენ მოგვიწვია 86-ში პირველი ჩვენ ჩავედით ისრაელში და გამოგვაყოლეს ეს ვალოდია ერქვა ხო და კულტურის სამინისტროში გასაუბრებაზე მოვიდა და პირდაპირ გითხრა ბიჭებო რა თქვენ ახლა გამოსილი ხალთ თელი სოფლიო მოვლილი გაქვთ და როგორც თქვენ მოიქცევითო ისე მე ვიქნებიო და მოკლედო მე თქვენგან ავიღებო მაგალითო ძალიან მაგარი ბანკეტი ვაქვს აშტოდია ქალაქი ბანკეტები ყველა ქალაქში იყო ახლა და ნუ პირველი კონცერტი რაღაც ღაპარი იყო აეროპორტში ჩამოვედი რა 2000 კაცი დახვდა ნოხები დაგვიგეს 300 ნოხი მოიტანეს იქვე პურმარველი გადახელეს ეს ყველაფერს მინდა ითვალა რამდენი ნოხი იყო თვითონ გითხრეს თვითონ გითხრეს ჩემი ინფორმაცია არ არის ხოდა შუა ბანკეტია იქ წავიდა ძმობა სიყვარული რაღაცა ხალხი 15 წელი არ უნახიათ ქართველი საქართველოს არაფერი ეცენ და ამან ისა გამოიღო ბლოკნოტი და ის რა გვარია საკ მე ვთხარი ვალოდია რა საკეთებ გიყურებენ მოსადი აქ არის მეუნე ისრაელის დაზერვა მოსადი ქართველები იყვნენ სხვათა შორის ხო და ეხლავე ამოიღე მეთქი სურათები ამოიღე ეხლა ოჯახის და ამოაღებინე და ყველას გადავეთით ვათვალიერებინე და ამათ მივართვე ამ ქართველებს ამ ზორავებს რა ისრაელის აი მეთქი ნახე ამის რომ ესე გავანეიტრა გვარებს იწევდა კაც რას ლაპარაკობ? KGB-ს აგენტი გვარებს როგორ იწერდა? იწერდა ნუ არა ქართულად ლაპარაკობდნენ ხო საგრძელო იყო რა ზოგი ზახტა ეხლა მე რო ყოფილიყავი საქართველოსშიო იქ გოსკონტროლი მოვიდოდაო და ყოფას მიტირებდა 10 წლიან ციხეს მომარტყავდაო და აი ესეთი ლაპარაკები იყო და ეხლა ამას ხარ გადაუთავდნენ ამან არ იცოდა ქართული ვალოძამ ხო და აი ამის ჩაწერა უნდოდა
და გავანეიტრალეთ. ყოჩაღ ბატონო თემურ შეიგადარჩენილები ყოფილვართ. ყოჩაღ. ახლა რა მინდა გითხრათ კიდევ? ხალხს თქვენ არ საუბრობთ და გითხარით რაღაცა, აი მაგალითად აი მომავალი თაობა მოდის ქართულ ესტრადაზე. უამრავი ახალი დამწყები მომღერალი თეატრს უბრალოდ შევხედე რომ დამეთანხმოს, თორე ეს დამწყები არ არის თქვენი ასაკის არის. რომ უამრავი ახალი აი რას ურჩევთ? ვინ მოგწონთ, ვინ არ მოგწონთ ახალი თაობიდან? პასუხის დროს გაითვალისწინეთ რომ ერთ-ერთი პრემიერ-მინისტრის შვილია. გისმენთ? ორი აზრი არ არსებობს. ამ ბოლო დროს ესე იგი ისეთ სიმღერები წამოვიდა, რომ მგონია, რომ ერთი კომპოზიტორის დაწერილია რა და რა ვიცი, ვერ გავიგე რა კონკრეტულად ვისი აი რომელი სიმღერა ვისია. ხო და რა ვიცი, ჩემი პირადი, ჩემი სურვილი იქნება ისა, რომ დაკონკრეტდეს ესა და აი ეს სიმღერები ანუ დაგვისახელო კომპოზიტორი? რა თქმა უნდა, რომ ვიცოდეთ რა ეს რომელი სიმღერა, რომ მივესალმოთ და ვიცოდეთ ვინ არის და იქნებ ჩვენც მიმართოთ და ჩვენც რაღაც სიმღერა დაგვიწეროთ და სიამოვნებით შევასრულებთ. ძალიან კარგი, ძალიან კარგი. ვიცოდეთ ვიცი. დიახ, გისმენთ. ბატონოთა. ახლა რა მინდა გითხრათ, იცით? ჩვენ რო დავიწყეთ. ჩვენ მღეროდით ქართულს, რუსულს, 29 ენაზე მღეროდით სხვათა შორის. შემდეგ რო უკვე გავედით დიდასპარეზზე, ესე იგი რა მოხდა? რომ გადავწყვიტეთ სუფთა ქართული პროგრამა გავეკეთებინა. დაარსებიდან 1-5-6 წლის მერე. იმიტომ რომ მაშინ ძალიან ძლიერი იდეოლოგია იყო. ადვილი არ იყო იქ მოსკოვში ჩაგეწერა სიმღერა და მთლიანად ქართულად გემღერა. ხო და გავაკეთეთ ქართული პროგრამა. მოკლედ ბევრი რა ვილაპარაკო. ჩვენ იმდენს მივახციეთ რომ ეს ჩვენი ქართული სიმღერა მუსიკა სინთეზი გავუკეთეთ თანამედროვე. დიახ. და გავიყვანეთ საერთაშორისო ასპარეზზე. ჩვენ უცხოურ სიმღერებს იქ არ მღეროთ. ერთადერთი გენომღერო და ფრენკ სინატრას რეპერტუარიდან. კი, მახსოვს. ეს სიმღერა მე მახსოვს, ფრენკ სინატრას. ჩვენი ამ ქართული რეპერტუარით ცეკვავდით, ღეროდით, უკან ყველაფერი ხუმრობდით. სხვათა შორის მიღებული იყო კონფერენციას მიყავდა კონცერტები. აი პირველი ჩვენ შემოვიღეთ, მაგრამ ეს შემთხვევა მოხდა ისეთი, რომ ქართულს კაცთაძე მუშაობდა ჩვენთან. არ წამოვიდა გასტროლებზე, მოგვატყვილა. აბა. დაგვახალადა და ველოდებით ბოლო წუთამდე რიგაში ვართ. 40 წუთიდან შე რა ვქნათ? ავიღეთ მე ტექსტები და ავინაწილეთ რეპრიზები რაღაცები და გამოვიდა სოლო კონცერტი გას. ხო და აი ესე წარმოიშვა და დავამთავრებ. დიახ, დასვით. ჩვენ ავიყვანეთ იმ დონემდე ჩვენი ქართული ესტრადა, ქართული სიმღერები, რომ დღესაც კი ჟღერს ბევრ ქვეყანაში. და ამითი ვამაყობდით რა. ხო და რატო ქართული ესტრადა რატო უნდა ჩამოვიდეს იმ დონეზე რომ ამერიკელებს უყუროთ, იმ რუსებს უყუროთ, იმათ უყუროთ, რატო ჩვენ ზევით ვიყავით, რაღაც ხულიო იგლესიას და ისე რომ ჩამოდიან, ჩვენც იმ დონეზე იქ ჩავდიოდით და ესე ხვდებოდნენ ჩვენი. გაიხარეთ. დღეს მოდი მე ვიქნები თქვენი კონფერენცია. დიახ. თქვენი კონფერენცია ვიქნები მე და მე გამოვაცხადებ იმ სიმღერას რა სიმღერას იმღერეთ დღეს. ჩემი საქართველო აკარი. ანსამბლი ორერა სიმღერით ჩემი საქართველო აკარი.
სარდიელი ლაღი მთადამღელო ლაღი მიმოხდება გზაშორი ახალ გაობათა მოსლავს ანატრელო შეხარ შუქი ჩემი ჯაღადი ჩემო სიამაყე ჩემო სადარბელო ჩემი საქართველო აკარი მეცად ჩემი რამე უნდა გავაგებო ჩემი საქართველო აკარი Siama